ეთერში ახალი სამზე მაჟორიტარობის კანდიდატი სარჯარეჯოში თინა ხიდაშელი ხელისუფლებას კრიმინალებთან კავშირში ადანაშაულებს ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა ჟურნალისტებს ის კონკრეტული გვარსახელები დაუსახელა, რომლებიც კრიმინალურ ავტორიტეტებს წარმოადგენენ და დღეს აქტიურად არიან ჩართული ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო კამპანიაში. ხიდაშელი აღნიშნავს, რომ კრიმინალები, რომლებსაც ხელისუფლება საფრანგეთში ეძებს, საკუთარ გუნდში ყავს და ამის ნათელი მაგალითი სარჯარეჯოა. ჩვენ მაშინ იყო მთელი ამბავი. მოდით, აბა ჩამოდით საგარეჯოში და იკითხეთ სათვალეს. ადამიანის წამები. გახსოვთ ასეთი კაცი ჯღანა? ხო გახსოვთ, კარგად. რომელსაც 8 წელია ლაპარაკობენ, რომ აი ჯღანას რო ვიცავდით, ჩვენ მაშინ იყო მთელი ამბავი. მოდით, აბა ჩამოდით საგარეჯოში და იკითხეთ, სად არის ეხა ეს ჯღანა, რას აკეთებს, რითია დაკავებული? ჯღანა მუშაობს ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო შტაბში. ოფიციალურად ღიად არავინ არ მალავს. მეორე ამ ადამიანი ვინიპუხა, რომელიც ასევე იმამბების გმირია. აი ეს კაცი კადრებში რო ჩანს, სასამართლოს დარბაზის კამებზე რო დარბის, რო დახტუნაობს გემახსოვრებათ ჟურნალისტებს, ვინც მაშინაც ჟურნალისტები იყავით. ვინიპუხა საარჩევნო პლაკატზე ყავს ჩემს კონკურენტ საგარეჯოში. როდესაც ვინმეზე რამე სპექტაკლებს დგავთ და ფილმებს იგონებთ, მე მინდა უბრალოდ ერთადერთი რამე გთხოვოთ, რომ სანამ ვიღაცა პარიზში ჩავა სასეირნოთ და მე ამ სეირნობაში დამაჯერებლად ილაპარაკებს მისი აზრით, რომ თურმე ვიღაცებს ვიღაცებთან კავშირი ვირტუალურად ქონია, ჩამოდით საგარეჯოში და ნებისმიერი კედელი გადაიღეთ.